მოგესალმებით, ვიდრე ჩვენს მთავარ თემაზე და ანალიტიკაზე გადავალთ, მანამდე კიდევ ერთი სასიამოვნო ინფორმაცია, რომელიც შეეხება თეგეტას, ქუთაისის აეროპორტის სტუმრები, ევროპკარისა და გოლდკარის მომსახურებით ისარგებლებენ. ესპანური ავტოგაქირავების საერთაშორისო ბრენდი გოლდკარი საქართველოში ევროპკარ ჯორჯიამ შემოიყვანა. გოლდკარი გამოირჩევა კონკურენტული ფასებით, ავტომობილების ფართო არჩევანითა და მომსახურების მაღალი ხარისხით. ევროპკარ ჯორჯია თეგეტა ჰოლდინგში შემავალი კომპანია, რომელიც უკვე ორი საერთაშორისო ბრენდის, ევროპკარისა და გოლდკარის ექსკლუზიური წარმომადგენელია საქართველოში. საწყის ეტაპზე გოლდკარი ოპერირებას 42 ავტომობილით დაიწყებს და ის თავდაპირველად დიდ ქალაქებში იქნება ხელმისაწვდომი. გოლდკარის სერვისით სარგებლობისას მომხმარებელს შეუძლია ავტომობილი 1-დან 29 დღემდე ვადით იქირაოს. ავტომობილის დაჯავშნა შესაძლებელია როგორც ონლაინ, ისე ადგილზე. გოლდკარის ოფისები წარმოდგენილი იქნება თბილისში, კოტე აფხაზის ქუჩაზე, ბათუმის, თბილისსა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტებში. ევროპკარი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ივნისიდან ოპერირებს, ხოლო მას 1 ივლისიდან გოლდკარი შეუერთდა. ქუთაისის აეროპორტში სერვისით სარგებლობა ჩამოფრენის დარბაზში იქნება შესაძლებელი, სადაც ევროპკარის ოფისია განთავსებული. ავტომობილების დაჯავშნას მგზავრები შეძლებენ როგორც ადგილზე, ისე კომპანიის ვებგვერდიდან. ბაზარზე გოლდკარის შემოყვანით ქსურს ავტოგაქირავების სერვისი ხელმისაწვდომი გავხადოთ ნებისმიერი ტიპის მომხმარებლისთვის. თუ ევროპკარი გათვლილი არის პრემიუმ სეგმენტზე და მოიცავს გრძელვადიან მინიმუმ 1-დან 5 წლამდე ავტოგაქირავებას, გოლდკარი არის ბიუჯეტური ბრენდი და ორიენტირებულია მოკლევადიან მაქსიმუმ 1-თვიან ავტოიჯარაზე. სიხარულით ასევე მინდა გაცნობოთ, რომ ორივე ბრენდის ევროპკარის და გოლდკარის სერვისის მიღება უკვე შესაძლებელია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. საქართველო, როგორც ვიცით, ძალიან მიმზიდველია ნებისმიერი ტურისტისთვის და ავტოგაქირავების სერვისი პირდაპირ ზუსტად პასუხობს მათ ნებისმიერ საჭიროებას. ევროპკარ ჯორჯია დაარსების დღიდან თვალსაჩინო შედეგებს დებს, რაც ევროპკარისთვის არის დასტური, რომ ჩვენ ვართ სტრატეგიული სანდო პარტნიორი და მუდმივად ორიენტირებული ვართ ზდაზე. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დღეიდან შემოვიდა მესამე სერვისი მგზავრებისათვის საერთაშორისო ბრენდი, ფრანგული ბრენდის ევროპკარის წარმომადგენლობა. შესაბამისად, მგზავრებს საშუალება ექნებათ, რომ მანქანა უკვე აეროპორტში ვეიქირაონ და მიიღონ ის სერვისი, რომელიც მანქანების გაქირავებასთან არის დაკავშირებული. ჩვენ წარმატებებს უსურვებთ აღნიშნულ კომპანიას და ყოველთვის მივესალმებით, რა თქმა უნდა, ახალ კომპანიებს და ახალ სერვისებს ჩვენს აეროპორტში და იმედი მაქვს, რომ მათი ოპერირება წარმატებული იქნება. განვაგრძოთ ჩვენი რუბრიკა, განვაგრძოთ ანალიტიკი. დღეს ვისაუბრებთ საკმაოდ საინტერესო თემაზე. საკითხი შეეხება მგზავრთანაკაც, ტურიზმის სტატისტიკას, რა მდგომარეობა გვაქვს ამ კუთხით საქართველოში, ვინაიდან ასევე უნდა აღინიშნოს, რომ იყო არა ერთი სპეკულაცია ტურისტების ნაკადის შემცირების, ამ მგზავრთანაკადის შემცირებასთან დაკავშირებით, თუმცა დღევანდელი სტატისტიკური მონაცემები, პირველი დიაგრამა თუ შეიძლება, აბსოლუტურად სხვა ვითარებას გვაჩვენებს. ჩვენ სიტუაცია სრულიად სხვაგვარია. მოდით დავიწყოთ პირდაპირ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მაჩვენებლები, მგზავრთანაკადის იანვარ-ივნისის მაჩვენებლები. თუ ჩვენ შევხედავთ ვითარებას, ვხედავთ იმ ძალიან დიდ პროგრესს ზრდის მიმართულებით, რომელიც არის დაფიქსირებული აღდგენის პერიოდიდან, კოვიდის შემდგომ პერიოდიდან. თუ ნახავთ 2022, 23 და 2024 წლის მაჩვენებლებს, ხედავთ ციფრობრივ განსხვავებას მგზავრთანაკადთან დაკავშირებით და ბუნებრივია, როდესაც არის ხოლმე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ტურისტების რაოდენობა შემცირებული, თურმე ვთქვათ, მგზავრთანაკადი ჯამში ქვეყანაში არ გაზრდილა, ციფრების სრულიად სხვა ფაქტორებზე მეტყოლებს. ზოგადად ერთი რამ უნდა აღინიშნოს, აუცილებლად ვიდრე ჩვენ სხვა მიმართულებას კიდევ შევხედავთ, რომ მთლიანობაში ტურიზმი პირდაპირ პროპორციულია ძალიან ბევრი კუთხით ქვეყნისათვის სხვადასხვა მიმართულებით შემოსავლების გენერების და მთლიანობაში ეკონომიკის მდგრადობის თვალსაზრისით. მათ შორის აუცილებლად ხაზი მინდა გაუსვა ვალუტის კურსის გამყარების მიმართულებას. დღეს ჩვენ ვხედავთ ვალუტის კურსის, აი, ასევე სრულიად აჟიოტაჟური ქცევის შედეგად, ტალკეულ შემთხვევაში პანიკური მოქმედებების შედეგად, უკან იმ ძირითად წონასწორულ მაჩვენებელზე დაბრუნების მიმართულებით, რომელიც სწორედ პანიკურ ვითარებამდე იყო. რა არის ამის განმაპირობებელი ფაქტორები? რა თქმა უნდა, ამის განმაპირობებელი ფაქტორები არის
ფუნდამენტური და ფუნდამენტურ ფაქტორთაგან ერთ-ერთი სწორედ ტურისტების რაოდენობის მაჩვენებელი, როცა შემოდიან უცხოური ტურისტები საქართველოს და შესაბამისად ისინი არიან წყარო უცხოური ვალუტის. სწორედ ამიტომ საუბრობდით ჩვენ რომ ფუნდამენტური ფაქტორები გაუფასურებაზე არ მოქმედებდა და პირიქით ფუნდამენტური ფაქტორები იყო გამყარების მიმართულებაზე. მოდი გავაგრძელოთ კვლავ ჩვენი თემა, შემდგომი სლაიდი ვნახოთ ამ შემთხვევაში. საკმაოდ საინტერესო მაჩვენებლები გვაქვს არა მხოლოდ თბილისის მიმართულებით, არამედ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებითაც. ჩვენ ასევე ვხედავთ ანალოგიურად საკმაოდ მაღალ მაჩვენებელს ზრდის ტენდენციით, ისევ ანალოგიურ პერიოდებთან შედარებით, ანუ გულისხმობ აღდგენის პერიოდთან, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მანამდეც და ეს ყველა აეროპორტში ასე ფიქსირდება, კოვიდამდე არსებულ მაჩვენებებსაც კი სოლიდურად აღემატება ბოლო პერიოდში დაფიქსირებული მაჩვენებელი. და ვნახოთ ქუთაისის აეროპორტი, რომელიც ჩვენი მოქალაქეებისთვის ასევე არის ერთ-ერთი ფავორიტი მიმართულება. შემდგომი სლაიდი თუ შეიძლება. ქუთაისის აეროპორტში მოგეხსენებათ გამომდინარე მათ შორის იაფი ფრენებიდან, ქუთაისის აეროპორტის მაჩვენებლებსაც ვხედავთ, სადაც ასევე საკმაოდ სოლიდური ზრდა და ძალიან მინდა რა ყურადღება მივაქციოთ ზუსტად 2019 პანდემიამდე მაჩვენებელს და დღევანდელ მაჩვენებელს, რომელიც არის ანალოგიური პერიოდების და შევხედავთ იმ სოლიდურ სხვაობას, რომელიც ამ პერიოდში ფიქსირდება. ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს დღეს ჩვენ ვიღებთ ამ მაჩვენებლებს, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ქვეყნისადმი ძალიან მაღალ ინტერეს ტურისტების მხრიდან. ქვეყანა არის კიდევ უფრო მეტად მოთხოვნა და თუ შეიძლება ბოლო სლაიდი, სადაც ჩვენ შევხედავთ ჯამურ მაჩვენებლებს, ამ შემთხვევაში ვხედავთ საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობას 2023 წელთან შედარებით, აქ არის +5.6%-იანი ზრდა და აუცილებელია ყოველთვის ხაზი გაესვას იმ მაჩვენებელს, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ტენდენცია, რომელიც ქვეყანაში გვაქვს, უპირატესად უკავშირდება სწორედ ევროპის მხრიდან, ევროპელი ტურისტების მხრიდან საქართველოსი კიდევ უფრო მაღალ დაინტერესებას. ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ცნობადობის და ქვეყნის ცნობადობის დაზე მინდა აღვნიშნო ჩემი აზრით და არა მხოლოდ ჩემი აზრით, კიდევ უფრო დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს ეროვნული ნაკრების ამ თემას ვერ ვეშვებით და ვერც მოვეშვებით ვერასოდეს მონაწილეობამ ევრო 2024-ზე, სადაც ასევე უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს მთავრობის დახმარებით და ხელშეწყობით გულისხმობ სუბსიდირებულ ავიარეისებს საქართველოს ძალიან ბევრმა მოქალაქემ შეძლო საკმაოდ ზედ ხელსაყრელ ფასებში გამგზავრება გერმანიაში. თუმცა აღნიშნულთან დაკავშირებით, ისევე როგორც ტრიანობაში ტურიზმის სექტორთან დაკავშირებით, ასევე მოლოდინებთან დაკავშირებით, ჩვენ ვისაუბრებთ ქალბატონ მარიამ ქრიუშვილთან, საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილესთან. მარიამ, მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისათვის. დავიწყებ თემით, რომელიც შეეხებოდა სუბსიდირებულ რეისებს, ამ შემთხვევაში ავიარეისებს. თუ შეგიძლიათ, რომ ჯამურად გითხრათ სტატისტიკური მაჩვენებლები, ჩვენ ვხედავდით ამ ვითარებას, თუმცა თქვენი მხრიდან უფრო სრულყოფილად მივიღებთ დღეს ინფორმაციას. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. ნამდვილად ძალიან ემოციური, საამაყო, პოზიტიური პერიოდი გამოვიარეთ მთელმა საქართველომ და მაშინ, როდესაც უკვე ჩვენ გავიგეთ, რომ ჩვენი ნაკრები თამაშობდა გერმანიაში, საქართველოს პრემიერ-მინისტრს ჰქონდა ასეთი იდეა და ინიციატივა, რომ უმოკლეს ვადებში ჩვენ როგორც სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც ეკონომიკის სამინისტროს გვეზრუნა იმაზე, რომ მეტ საქართველოს მოქალაქეს, მეტ კომაქს ჰქონოდა შესაძლებლობა გულშემატკივრა ჩვენი ნაკრებისთვის გერმანიაში. რატო გაჩნდა ეს იდეა და რა თქმა უნდა რა იყო მთავარი ფაქტორები? ერთი, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ყველას ჰქონოდა შესაძლებლობა იყოფილიყავით გვეზეიმა ბიჭების გამარჯვებით, მაგრამ მეორე მხრივ ვიცით რომ გამოწვევა იყო ორი ძირითადი. პირველი, ეს იყო დაკავშირება იმისთვის, რომ ადამიანებს არ მოწეოდათ ტრანზიტული გზით, ანუ გადაჯდომით გერმანიაში წასვლა, რაც ვიცით, რომ დროსთან და რესურსთან არის დაკავშირებული, და მეორე ის, რომ ყოფილიყო ავიაბილეთები ხელმისაწვდომი, შესაბამისად უნდა ყოფილიყო სუბსიდირებული. ანუ ამოცანა იყო მარტივი პირდაპირი რეისებით და ხელმისაწვდომი ფასებით ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ჩაყვანა გერმანიაში იმისთვის, რომ ერთად გვეგულშემატკივრა. თან რამოდენიმე ქალაქზე იყო საუბარი? დუსელდორფ
Ტელფი, ჰამბურგი და კერნი. Მოკლედ, რა ვიცი, მე შემიძლია დღეს შევაჯამო, რომ ამ პროექტმა და ამ პროექტისადმი მოთხოვნამ გადააჭარბა ყველანაირ მოლოდინს, მათ შორის ჩვენ მოლოდინსაც ჰქონდა, რა თქმა უნდა, გათვლები ძალიან მჭიდროდ ვიმუშავეთ ჩვენ ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებთან, რომელსაც, ნუ რა თქმა უნდა, უდიდესი წვლილი აქვს და კიდევ ერთხელ გამოვიყენებ შესაძლებლობას და თითოეულ მათგან ჩვენს ბიჭებს, ნაკრების წევრებს, ფედერაციის ხელმძღვანელობას, ლევან კობიაშვილს, ყველას ძალიან დიდ მადლობას გადაუხდი აი ამ შესანიშნავი დღეებისთვის. მოკლედ ჩვენ შესაბამისად ავაწყეთ გრაფიკი რეისების, ყავდა ძირითადად ჩართული ქართული ავიაკომპანიები, რაც ერთგვარი მხარდაჭერაც იყო ავიაკომპანიებისადმი, იმიტომ რომ ჯამში ჩვენ შევასრულეთ 41-მდე ჩარტერული რეისი, რის საშუალებითაც 6524 ავიაბილეთი გაიყიდა საქართველოდან გერმანიის მიმართულებით. ჩვენ მას მერე რაც გავიმარჯვეთ და უკვე დაგვემატა ახალი მატჩი, მოგვიწია ფაქტობრივად 24 საათიან რეჟიმში მუშაობა. ვეცადეთ ძალიან და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ყველაზე მეტი მოთხოვნა უკვე ბოლო მატჩის განმავლობაში იყო და მიუხედავად დროის სიმცირისა, ჩვენ მაინც უზრუნველყავით ის, რომ შესრულდა არაერთი ჩარტერი, არაერთი საქართველოს მოქალაქე წავიდა, იყო ძალიან დიდი პოზიტიური ენერგეტიკა გარემო აეროპორტში, ისევე როგორც რეისებზე. ჩარტერული რეისები სრულდებოდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ პარტნიორობდით პირველ რიგში ქართულ ავიაკომპანიებთან, ისევე როგორც შემდგომში უკვე პარალელურად ევროპულ ავიაგადამზიდავებთან, ასევე ვიზეარი იყო ჩვენი პარტნიორი და აი ამ ასე ვთქვათ ერთიანი ძალისხმევით და დივერსიფიცირებული ასე ვთქვათ პარტნიორები შევძელით, რომ მოკლე ვადაში შევქმნით უკვე ის გამტარუნარიანობა, რამაც შეგვაძლებინა, რომ სუბსიდირებული ავიაბილეთებით გაგახსენებთ, რომ ერთი გზა ავიაბილეთის ღირებულება იყო 195 ევრო, დანარჩენ ასე ვთქვათ კომერციულ ტარიფს უკვე სახელმწიფო თავის თავზე იღებდა ხარჯის სახით და აქედან გამომდინარე ერთის მხრივ რო სულ რაღაც 3 საათ ნახევარში 4 საათში თბილისიდან გერმანიის ან ქუთაისიდან გერმანიის მიმართულებით პირდაპირი რეისი ხდებოდა ადამიანი, მაგრამ მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ფასი იყო გადამწყვეტი და განსაკუთრებით სასიხარულო იყო, რომ თითქმის ყველა ადამიანი, რომელმაც იმგზავრა ამ ორგანიზებული სპეცჩარტერებით, ასე ვიტყოდი, ყველა აღნიშნავდა გერმანიაშიც მგზავრობისას, რომ არ ყოფილიყო სუბსიდირებული ტარიფი, რა თქმა უნდა, ამდენი ადამიანი ვერ შეძლებდა. კი, იმ პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებულად ჩვენ ფასებსაც ვაკვირდებოდით და ამ პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებულად გაზრდილი იყო გერმანიის მიმართულება. ზოგადად ყველა ქვეყნიდან ბუნებრივია ამ შემთხვევაში ვინაიდან გასაგები იყო მოთხოვნა ამ კუთხით და მთელი ის პერიოდი მომიწია გერმანიაში ყოფნა და ასევე უყურებდი ახალ-ახალ ნაკაც ქართული გულშემოტკივრობის, რომელიც სწორედ ასე იყო მოთხოვნიდან გამომდინარე 24 ავიაკომპანიებმა, რა თქმა უნდა, აწიეს ფასები, მეტად მოთხოვნა მაღალი იყო და სწორედ აქედან გამომდინარე გაუჩნდა პრემიერ-მინისტრს ეს ინიციატივა, რომ ერთის მხრივ შეგვეწყო ხელი იმისთვის, რომ მეტი ადამიანის მოგზაურობისთვის შეგვექმნა ამ ჩარტერული ასე ვთქვათ რეისებისთვის სივრცე და გამტარუნარიანობა და მეორეს მხრივ ასეთ წარმოუდგენელი ძვირი ტარიფებით, რა თქმა უნდა, არ მოწევდა ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებს მოგზაურობა. აბსოლუტურად, ძალიან მაგარი იდეალური პროექტი იყო ამ შემთხვევაში, იდეალური ინიციატივა იყო ნამდვილად პრემიერის. აუცილებლად მინდა გითხოთ სტატისტიკასთან დაკავშირებული, ტურიზმის სტატისტიკასთან დაკავშირებული ინფორმაცია, მგზავრთნაკადთან დაკავშირებით გარკვეულწილად ჩვენ საუბრობთ. რა ვითარება და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ხშირად იყოს სპეკულაციის საგანი, რასაც მუდმივად ვცდილობდით და ვებძოდით ამ ნაწილს, იმიტომ რომ იყო შეგნებული დეზინფორმაცია და ტურიზმის კლებასთან და ასე შემდეგ. აი თქვენი ინფორმაცია უახლესი რაც გვაქვს ამასთან დაკავშირებით. გუშინ გამოვაქვეყნეთ ტურიზმის ინდუსტრიის მეორე კვარტალის სტატისტიკა და პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ ძალიან საინტერესო და ობიექტური, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ანალიტიკისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედია ყოველთვის იდგეს ობიექტურობის მხარეს და რა თქმა უნდა არ შეიყვანოს. პირველ რიგში არ შეიყვანოს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა და ჩვენი მცირე და საშუალო მეწარმეების შეცდომაში. ჩვენ გახსოვთ მაისის თვეში მოგვიწია განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობა, რადგან ისმოდა არაერთი ბრალდება, არაერთი ცრუ ბრალდება, ასე ვიტყოდი ამ შემთხვევაში, სპეკულაცია ანგაჟირებული ადამიანების მხრიდან თითქოს და გლობალურად საქართველოში გაჩერდა, ასე ვიტყოდი, ტურიზმის ინდუსტრია. ჩვენ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ოპერატიულად გაგვეცა პასუხები, იმიტომ რომ ნებისმიერ ასეთ განცხადებაზე ძალიან წვავეთ რეაგირებს საერთაშორისო ინდუსტრია, ისევე როგორც ჩვენი ქვეყნიში და ინდუსტრია. ხა თქვენ წარმოიდგინეთ, ნებისმიერი განცხადება იქნება ეს ოპოზიციონერი პოლიტიკოსებს არ აქვს მნიშვნელობა ან ადამიანების ან თუნდაც ინდუსტრიის წარმომადგენლების მხრიდან, რომლებიც ამბობენ, რომ საქართველოში აღარ ჩამოვლენ და აღარ ჩამოდიან ევროპელი ტურისტები. აუქმებენ მასობრივად ევროპელი ტურისტები საქართველოში, ასე ვთქვათ, დაგეგმილ ტურებს.
ეს რა მესიჯს აგზავნის საერთაშორისო არეალს? ჩვენ ხო გვესმის, რომ მედია დაინტერესებულია საქართველოში საბედნიეროდ ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ვიწერება სტატიები, ადამიანები კითხულობენ ასეთ ინფორმაციას და პირველ რიგში და ჩვენ როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, ვთხოვდით, რომ იცით რაიმე ცოტა მეტი პასუხისგებლობით მოვეკიდოთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ სტატისტიკა ფრენების გვანახებს მაისში, აი ახლა ამჟამად რომ გაზრდილია მგზავრთნაკადი 8%-ით, გაზრდილია დატვირთულობის კოეფიციენტი 25%-ით, გაზრდილია სიხშირეები, მათ შორის ევროპიდან და არც ერთი პარამეტრი არ მეტყველებს იმაზე, რომ მაისში ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრია გაჩერებული. ეს იყო ნათელი, ჩვენ ასევე რა თქმა უნდა მუდმივ რეჟიმში ჰქონდა კომუნიკაცია სასტუმროებთან, იქნებოდა ეს თბილისის სასტუმროები, კახეთის, ჯაჭარის, იმიტომ რომ ტურიზმის ინდუსტრია არ არის მხოლოდ დედაქალაქის კონკრეტული ქუჩა, ხო? ეს არის მთელი ქვეყანა, ეს არის სოფლები, ეს არის დაბები, ეს არის ქალაქები და როდესაც ჩვენ ვაფასებთ ტურიზმის ინდუსტრიას, რა თქმა უნდა თითოეულ ჩვენგანს ძალიან დიდი პასუხისგებლობა გმართებს, რომ ერთის მხრივ ჩვენი საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე არ შევაფასოთ გლობალურად ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრია, ამით დამატებითი წნეხი არ შეუქმნათ ჩვენ ცირე და საშუალო მეწარმეებს, იმიტომ რომ ისინი ისმენენ ამ ყველაფერს და შესაბამისად ექნებათ მოლოდინები და მეორეს მხრივ არ გავუშვათ არასწორი ინფორმაცია საერთაშორისო არეალზე, იმიტომ რომ უკიდურესად მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ სახელმწიფო კი არის რონავდეს ჩვენი ქვეყნის სწორ პოზიციონირებას საერთაშორისო არეალზე, არამედ თითოეული ის ადამიანი, რომელიც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, არის საქართველოს მოქალაქე და გული შეტკივა ჩვენი ქვეყნის ინტერესებზე, იმიტომ რომ ტურიზმისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პოზიტიური მოლოდინები ლარის კურსზე ახსენეთ და ძალიან ასე ვთქვათ, ბევრი კავშირი აქვს ამ მიმართულებით პოზიტიური მოლოდინების სწორი პოზიციონირება, სწორი კომუნიკაცია. ხა რა მოხდა მას მერე, რაც ჩვენ მივიღეთ მეორე კვარტალის შედეგები. ჩვენი ასე ვთქვათ, შეფასებები გამართლდა, რასაც ჩვენ ასე ვსაუბრობდით მაისის თვეში, ვსაუბრობდით, რომ იყო აბსოლუტურად შეუსაბამო ის ციფრები, რაც შეხერდებოდა უფრო მეტად ვიტყოდი პოლიტიკოსების მხრიდან. და ჩვენ ხედავთ, რომ პირიქით მოხდა ის, რომ ერთის მხრივ იყვნენ ადამიანები, რომელიც იუწყებოდნენ, რომ ტურიზმის ინდუსტრია გაჩერდა და აღარ ჩამოდიან ქვეყანაში ევროპელი თუ სხვა ტურისტები და ჩვენ პირიქით რას ხედავთ? ჩვენ ხედავთ იმას, რომ ტურიზმის ინდუსტრია არათუ გაჩერდა, არამედ გვაქვს განსაკუთრებული ზრდა და ვიტყოდი, რომ მეორე კვარტალი იყო განსაკუთრებით წარმატებული და ამისთვის დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენ კერძო სექტორს, ჩვენს გუნდს და ყველა იმ ადამიანს, რომელიც თავდაუზო გავაჩრომობს, რომ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია მოახდინოს, მეტი ტურისტი ჩამოიყვანოს და ეს ნამდვილად არის ერთობლივი ძალისხმევის შედეგი. მოხდა ისე, რომ ტურიზმი გაიზარდა, თქვენ ძალიან ასე ვთქვათ, ნათლად წარმოადგენთ, 5.6%-ით გაიზარდა. შესაბამისად ჩვენმა ქვეყანამ ორი კვარტლის ჭრილში უკვე უმასპინძლა 3 მილიონ გზავრზე მეც. ახლა მე მინდა გამოვიყენო თქვენი ეთერის შესაძლებლობა და უპასხო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ ქვეყანაში რატომღაც აღარ ჩამოდიოდნენ ევროპელი ტურისტები და მე მინდა გაგახაროთ თქვენ და გითხრათ, რომ არამხოლოდ არ ჩამოდიან, არამედ მეორე კვარტლის ჭრილში გაზრდილია ევროპიდან ტურისტული ნაკადები 13.3%-ით. ასევე მინდა, რომ სასიხარულო ამბავი გაგიზეროთ და გითხრათ, რომ საკუთრებული ზრდა ფიქსირდება გერმანიიდან და დაახლოებით 26%-ით არის გაზრდილი მეორე კვარტლის ჭრილში გერმანიიდან ტურისტული ნაკადები. ხა ეს რამ განაპირობა ეს, ხო? ასევე მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან თანმიმდევრული პოლიტიკა კერძო სექტორთან ერთად, თუ სად ვახდენთ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას, ანუ რა არის ის ქვეყნები, სადაც საქართველო იხარჯება მათ შორის ფინანსურად, ანუ სახელმწიფოს პოლიტიკა დივერსიფიკაციის და სად მიმართავს სახელმწიფო მის საბიუჯეტო სახსრებს, როდესაც ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციაზე ვსაუბრობთ. ეს არის ევროპის ქვეყნები, მათ შორის ჩვენი ბიუჯეტიც გამჭვირვალეა და ნებისმიერ ადამიანს აქვს შესაძლებლობა ნახოს, სად მიემართება ჩვენი მარკეტინგული დანახარჯები იმისთვის, რომ დამატებითი სპეკულაციები არ იყოს იმის შესახებ, თითქოს ჩვენი ტურიზმი დამოკიდებულია რომელიმე ერთ ქვეყანაზე. ეს არასდროს ესე არ არის ბოლო წრების განმავლობაში. საბედნიეროდ ჩვენი ტურიზმი ისეთი დივერსიფიცირებულია, როგორც არასდროს. ხედავთ, რომ გაზრდილია ისეთი ქვეყნების წილი ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიაში, რომელთა მოქალაქეებიც და ტურისტებიც გამოირჩევიან მსყიდველუნარიანობით. შესაბამისად, ჩვენი მარკეტინგული კამპანიების ძირითადი ნაწილი, შემიძლია თამამოთქვა, რომ ალბათ 70% ბიუჯეტის იხარჯება ევროპის ქვეყნებში. ჩვენ ძალიან აქტიური მოლაპარაკებები გვქონდა და გვაქვს ავიაკომპანიებთან და სწორედ აი ამ პოლიტიკის შედეგად შევძელით და შეიძლება დღეს თამამად ითქვას, რომ თქვენ გზავრთნაკადზეც ისაუბრეთ, რომ ჩვენ ქვეყანაში ბოლო 3 წლის განმავლობაში
იმდენი ახალი ავიაკომპანია შემოვიყვანეთ, რამდენიც აქამდე არ ყოლია ჩვენ ჯამური ციფრ ვთქვათ რეისების სტატისტიკაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნომერ პირველი ჯამურად მიმართულება, ასე ვთქვათ, სადაც რულდება პირდაპირი ფრენები, ეს არის ევროპა 18%, შემდეგ 17% უკვე ყურის ქვეყნები და ასე ნაწილდება სხვა. ასე რომ ეს არის ერთიანი თანმიმდევრული პოლიტიკის და სამოქმედო გეგმის შედეგი. მე ძალიან მიხარია, რომ ტურიზმის ინდუსტრია ასე განაგრძობს განვითარებას. ჩვენ გვაქვს ძალიან ოპტიმისტური მოლოდინები მიმდინარე წლის ზაფხულის სეზონზე და მე მინდა ყველას დავარწმუნო, რომ მიმდინარე წლის ბოლოს ჩვენ ერთად ვიზეიმებთ იმას, რომ ტურიზმის ინდუსტრია ახალ რეკორდულ მაჩვენებლებს მიაღწევს. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ყოველთვის საინტერესოა ხოლმე თქვენთან საუბარი და მით უმეტეს ესეთი სასიხარო ოპტიმისტური ინფორმაცია და რაც რეალისტურია, ასევე ევროპიდან ტურისტების რაოდენობის და მე მგონი ძალიან ბევრ სკეპტიკოს გაეცით ამით პასუხი. ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია საქართველოს. კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისათვის. ბიზნეს ინსაიდერი დაბრუნდება ორშაბათს. ბიზნეს